როგორც მოგეხსენებათ, პირველიდან 14 ივნისის ჩათვლით იყო სახანძრო უსაფრთხოების დეკადა. ამასთან დაკავშირებით 14 ივნისს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღეს ნომერ 198 საჯარო სკოლაში ჩატარდა ტაქტიკურ სპეციალური სწავლება თემაზე მშვიდობიან დროს საგანგებო ვითარების წარმოქმნისას იგულისხმება ხანძარი ობიექტის ოპერატიული მოქმედების შტაბის ფუნქცია მოვალეობების შესრულება და პერსონალის ევაკუაციის განხორციელება სკოლის შენობიდან. სცენარი ასეთია. მეორე სართულზე ეხლა თქვენ ხედავთ, როგორ მიმდინარეობს სცენარის გაცნობა ობიექტის ოპერატიული მოქმედების შტაბის წევრებთან. მასში მოიცავს საკლასო ოთახებს, ამ დროს შეტყობინების ფაზა მიმდინარეობს ადამიანი ის შემოდის იმ წუთასვე ამასობაში ზარი ჩვენ შევმუშავოთ ირეკება ზარი ყველაფერი იქნება დაფიქსირებული როგორ ეს სასწავლებელი მასალაა მე შემდგომისთვის რა იქნება სწორად გაკეთებული რა არ იქნება სწორად გაკეთებული ამაში განვიხილავთ შემდგომში შეხვედრაზე კიდევ ჩავატარებთ ეს სასკოლო სწავლების პროცესის მიმდინარეობისას გაჩნდა ხანძარი რის შესახებაც ეცნობა საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სააგენტოს. არა, 14-ია. მიიღეთ შეტყობინება. თბილისის 18-ე საჯარო სკოლის მეორე სართულზე არის ცენტრის კერა. ხო დავეხაროთ. მისამართი შარტავა 4 ნომერი. კარგი, მადლობა. დება მთავარი და სათადარიგო გასასვლელების გაღება და საევაკუაციო განგაშის სიგნალის ზარის მეშვეობით ხდება პერსონალის მიერ საკლასო ოთახების დატოვება და შენობიდან გამოსვლა წინასწარ დაგეგმილ საევაკუაციო შემკრებ პუნქტზე. შემკრებ საევაკუაციო პუნქტზე ხდება მოსწავლეთა და მომსახურე პერსონალის რეგისტრირება. როსტიაშვილი გიორგი, სარალი დეჯემარი. შეტყობინებიდან რამოდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე გამოცხადდნენ შესაბამისი სამსახურები. აღრიცხვიანობის დროს აღმოჩნდა, რომ ორ მოსწავლეს არ გაუვლიათ რეგისტრაცია და სავარაუდოდ იმყოფებიან შენობის ზედა სართულებზე, რის შესახებაც ეცნობა ადგილზე მოსულ სახანძრო სამაშველო შტაბის ხელმძღვანელობას. დაჭიმე! ავიდა შემო მეორე კაცი. გადაწი. სახანძრო სამაშველო სამსახურის ჯგუფის წევრები ახორციელებენ თავიანთი ფუნქცია მოვალეობის შესრულებას, კერძოდ ხანძრის კრობას და ხანძრისას დაზარალებულების ჩამოყვანას, რის შემდგომაც ხდება დაზარალებულთათვის სამედიცინო დახმარების გაწევა და მათი გადაყვანა სამედიცინო დაწესებულებებში.
სამაცია დავიდეთ. უარშავს მას, ვედი. ესე ვიგონი ისე ბოქსერი. ვენ ხედავთ, რომ დადგმული სცენარის მიხედვით ღონისძიებამ ჩაიარა წარმატებით, რის შემდგომაც მოხდება დადებითი და უარყოფითი მხარეების განხილვა და მათი შეფასება. ბოლო სამფინალო ღონისძიება არის ის, პირველი და 14 ივნისის ჩათვლით, ჩვენ სკოლაში თქვენი საგანგებო სიტუაციების სააგენტოს დახმარებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს დახმარებით, ჩვენი განათლების და მეცნიერების სამინისტროს დახმარებით, მანდატური სამსახურთანებით და არჩეულებრივი ღონისძიება მოაწყო. ბავშვებმა მართლა შეიძლება პრაქტიკული უნარი. მითუმეტეს ყველა ადამიანს როცა უყურებენ, მათ ოპტიმისტია და ოპტიმიზმის გაცნობაზე დგებიან და უფრო პრაქტიკული ნარჩევები რაც არის თავისი უფლებების დაცვა, საკუთარი მოქმედებების რეალიზაცია უფრო კარგად გამოდის. და მაგალითად მეკითხები შემდეგ იმისთვის მიცხოვრობენ და 19 ივნისი საქართველოს კანონმდებლობით არის შეთავაზებული შესაძლებლობის კონე ადამიანთა დღე. ამიტომაც ეს თარიღი ჩვენთვის დათმოვნა ძალიან მნიშვნელოვანია და ბავშვებმა, ჩვენმა ზურგკასმა მოსწავლეებმა სპეციალურად ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი საბავშვო ანიმაციური ფილმი „უნა და წუწუნა“ მოამზადეს და საინტერესო ინტერესო სახალხო საფრთხეების ელემენტები არის ამ სპექტაკლის შესრულება. ძალიან ვთქვით, რომ უსმენოთ და რა ვიცი, მოგონი ძალიან მოგეწონა. ძალიან დიდი მადლობა. აკი თქვენ თვალყურს ადევნეთ, თუ რა წარმოდგენა დადგეს და უჩვენეს სახანძრო სამაშველო სამსახურის ჯგუფის წევრებს და ობიექტის ხელმძღვანელობას სკოლის თეატრალურმა ჯგუფმა. Ah!
მეвита. ვიდე мама მოახენო. აგაგებო ფიქსელი დაბატანეთ. ძა. ამ ეს მაინდა რო. ნიზება დასრულდა.